ნუცას ტური, ველოტურში მიდის და ამაში მოგზაური პლუსი დამეხმარება. Привет, მიჭებო. Привет. Всё, ава. Зато армеро. Кардия. Чем казмот. Что-то мозрал, всегда. Окей. Хоть это гопи, майк. Так, вот. Консовит, албат არ ვარ, მაგრამ გამომდის, კი, კი. ეს თან ჩემ ჩაფხუცაც მოუხდება, ხო? სტაფილოს ფერეთში. ა სიმაღლე ნახე ხო? უარ მოგეთანა ფასავჭო. ოუ, რა კარგია. აუ, როგორი წრელი ვიქნები დღეს. შემოდგომასავით. ვა! რა ძლიერი ხარ. სანდრო, კიდე რა დამჭირდება ესეთი? სანდრო, ცივა. პირველი დახმარების ხუთი. ნუ, შენ არა, მე დამჭირდება უკვე ხოცხოვები, რომ დავუწვიოთ. ა, ეს საოპერაციო მაგიდაზე კიდია, ეს ველოსიპედი. ნუ, წავალთ ახლა ჩვენ სანდრო. ნებაში. და იქ მაგარ ამბებს დავატრიალებთ. და ბარი ველოსიპედსაც მოიკიდებ ზურგზე და შენ ხორცაგი ყვანო ჩვენ. ფერი შეიცვლება, კარი რო დაიხურება, ხო იცი? ანუ ხოთ ჩვენი ორთვალა მეგობრები ხო აქ არიან? კი. ამოვედი საბადურის წეში, საიდანაც იწყება ჩვენი თავგადასავალი. შემიძლია წავიდეთ. ოა. სანამ ძალიან თამამად დაეშვები, შეამოწმე ყველაფერი მუშაობდეს. დაი, ყავი მარჯვენა მხარეს მანქანაზე გამოვიდეს. სანდრო, ველოტურიზმით არის დაინტერესებული საქართველოში ხალხი? აა, კი, ნელ-ნელა უფრო და უფრო ინტერესებიან. იქნა გამომდინარე, რომ ხელშეწყობა მიუხედავად იმისა, რომ არ არის თავობისგან, თოდები რა თქმა უნდა, ბუნება გვაქვს ისეთი ლამაზი, რომ ძალიან კაია ველოსიპედით ბაშრობა მინიმუმ რა, ანუ აღარ ვიძახი ხა იქ რა. ნუ აფარჩი ასლო ყოველას არ სიამოვნებს. ნუ ეგ ცალკე სპორტი არის, ცალკე კატეგორია, რომელსაც ხალხი სიამოვნებას იღებს, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ველოსიპედის განვითარებას ეხება დაშრობას და აღმართიას, ხო? ხო და ნუ ტურე ში აისახება თუ არა ეგ? აისახება, იმიტომ რომ ნუ პრინციპი მართალია, ჯერჯერო ხოლებზე უფრო მუშაობთ ჩვენ, იმიტომ რომ ფასიდან გამომდინარე ცოტა რთულია, გვიჯდება რა, აი ტრანსპორტირება ველოსიპედი ყველაფერი. ხო, მაგრამ აი ეს ეხა მიხვედი იქირავე ერთით წახვიდა და გაიზეირო ეგ ხო ძალიან მარტო. აი ეს ფაზი ადიან ქალაქში ფუტკაზე გადიან, დაჟე რა ვიცი, ახაც ამოდიან თორე რა. და ყოველწლიურად ეთყობა რა, ანუ ამ დაქირავების სიხშირეს რომ იმატებს. ბევრი აქტივობა ხდება ქალაქში, აი ველოსიპედი რო წამოიწიოს წინ, ბევრი მაღაზია იხსნება. აი ესეც ძალიან კაია, ყოველი თვის ბოლო პარასკევს რო დიდი მსვლელობა იმართება თბილისში. ძალიან დიდი სიამოვნებაა ეს პროცესი. და მაგის გარშე ხო ხარ ეს? ხო. იმის გარდა რომ რაღაც სიამოვნება მგონია, რომ ჯანმრთელობა განტვირთვის ძალიან კარგი საშუალებაა, როდესაც მოწყდები ქალაქს, ხმაურს, ჭუჭს და მოდიხარ სუფთა ჰაერზე. ანუ ორივეჭი რო არა, ბუნება რო ძალიან ლამაზია და პლუს სიამოვნებას მოიგებს იქ ბაშვები. სანდრო, საბადურის წეზე ლეგენდა იცი? ნუ აქ ცხოვრობდა ორი ტყუპი დაძმა. ხო. და ერთ დღეს დაიკარგნენ ტყეში, ხო და იმ ხამესო ესენი რომ დაიკარგნენ გვერდზე სოფელში გაწყდა მთელი ცხვარი რა წყავდათ. ხო და ალბათ უმიხდები რა სოფელზე ამბობ. ცხვარი ჭამია. ხო. ეს ცხვარი არავინ არ იცის რატო გაწყდა და დააბრალეს რომ აიო ის ბავშვებიო გადაიქცნენო ტყის სულებათო და შეჭამეს მთელი ცხვარი გვერდზე სოფელშიო და ესე დაერქვა
ცხვარი ჭამიას, ცხვარი ჭამია. შეგვიძლია გავაგრძელოთ გზა, რაც თავარია საბადურის და ცხვარი ჭამიას შესახებ უკვე ვიცით რა ხდება და სიმართლე არ არის ეგ, აღშეგვეშინდეს მართლა. ხო, ცხრით მაინც ნუ გაისეირნებ ამ ტერიტორიაზე, მაგრამ თო ველოსიპედით შეიძლება. ველოსიპედით კი. ევა. საფრანგეთში რო დიდი ველო მარათონი იმართება Tour de France ქვია. თურმე ძალიან ბევრი წელი ემზადებიან მონაწილეები მანდ გამოსასვლელად და სამი კვირა ვიღაც გიჟები ველოსიპედებით მთელი საფრანგეთის გარშემო აიო აკრიალებენ და გიჟებივით დაქრიან. ჩვენთან საქართველოში ეგეთი ტურები პრინციპში არ არის მარათონის სახის ტურები რა. მაგრამ ისე საინტერესო იქნება. ჩვენ ხო ძალიან კაი ველოსიპედისტები ყავს, თუნდაც აი ტრასის სტილის ველოსიპედები თუ დადიან, რა საკმაოდ დიდ მანძილებს ფარავენ. 200-250 კილომეტრი ერთ დღეში ველოსიპედისთვის ძალიან ბევრი, ნუ ბევრი არ არის იმათვის ახლა, მაგრამ ხდები რა. ახალი თაობა ექსტრემალურ სპორტში უფრო ერთვება ვიდრე სტყვაზე ანუ ტრასის ველოსიპედის ფეროში, მაგრამ მანდაც ბევრი ახალგაზრდაა. ანუ ექსტრემალური დაშვებები უფრო ტყეებში და გრუნტიან გზაზე. ზოგისთვის ეხა აი ესეც ალბათ მძაფრი შეგრძნებაა, ხო? ვინც არ არის მიწეული. მე და მეტი და მეტი მინდა რა. Tour de France-ზე რო ლაპარაკობთ, მოკლედ ყველაზე ბოლო ვინც მივა მარათონში, იმას გადაეცემა წითელი ფარანი. აჰა. მოდი მე შენ დავთო შევეჯიბროთ და ვნახოთ წითელ ფარანს ვინ აიღებს. ხო. დავედით. ოთო, მზად ხარ? ოთო. ოთო. უუ, სიცივის მიუხედავად მაინც შემოდგომა ძალიან კარგი პერიოდი ყოფილა. ველოსიპედით საკატაოთ. ერთ ხაზზე დავდგეთ და შევეჯიბროთ. წითელი ფარანი დავიმსახურე. იმ ბიჭის რეკორდი კი ვერ მოხსენი, ვინც სუსუ პირველი წითელი ფარანი აიღო. გამარჯვებულს ჩამორჩა 65 საათით. მე სულ რაღაც წამები დავაგვიანე, მაგრამ ნუ ბოლო ადგილისთვის ეგეც საკმარისია. ოჩა. შეხარ პირველი ტურ დე თიანეთის გამარჯვებული. მოგილოცავთ და თქვენ საჩუქრად გადმოგეცემათ საფალე. და აი თქვენ საჩუქრად გადმოგეცემათ საფალე. ნუცას თურმა და მოგზაურმა პლუსმა საფუძველი ჩაუყარეთ ახალ ველო მარათონს ტურ დე თიანეთი. ცივა. ცივა. წავედით. ცივა.